ახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში ჩართვა უნდა გქონდეს ელენე ვადაჭკორო. ვადაჭკორია მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლიდან ჩაგვერთვება, სადაც მევიოლინეთა ანსამბლ სიმის წევრებთან ერთად იმყოფება. ჩართვის მერე მომდენო სტუმრით დაგიბრუნდებით დაგველოდეთ. მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო. პირველ რიგში მინდა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს მივულოცო დაბადების დღე. ჩვენ ახლა ვიმყოფებით მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნულ სასახლეში და ჩვენთან ერთად არის მევიოლინეთა ანსამბლის სიმი, ასევე მათი ხელმძღვანელი ელენე ცარციძე და ანსამბლის ორგანიზატორი ვენერა მილაძე. მოგესალმებით პირველ რიგში და მივულოცოთ პატრიარქს დაბადების დღე. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია და ძალიან დიდი სიხარული, რომ მე შემიძლია აი ეს პირდაპირ მიულოცო ჩვენ პატრიარქს დაბადების დღე, ვუსურვო დღეგრძელობას, სულის გამაგრება და საერთოდ ძალიან გვეყვარს და მინდა ეს რომ იცოდეს. ქალბატონო ელენე, როგორც ვიცი, პანდემიის პირობებში თქვენ მაინც რეგულარულად ახორციელებდით რეპეტიციებს და ძალიან საინტერესო ამურ თულ ვითარებაში მაინც როგორ იკრიბებოდით და სრულფასოვნად როგორ ახორციელებდით რეპეტიციებს. როგორც გვეცემოდა საშუალება, ეგრევე ვიკრიბებოდით და ონლაინ გაკვეთილებიც ჰქონდა, რომელიც დიდათ არაფრის მომცემია ამ შემთხვევაში. და ამიტომ ჩვენ ყოველთვის გვჭირდებოდა, რომ ერთად ვიყოთ და ამის დასტურს დღეს ნახავთ. დიდი მადლობა. ქალბატონო ვენერა, როგორც ვიცი, ბავშვები მუდმივად ცდილობენ, რომ მიულოცონ პატრიარქს სხვადასხვა დღესასწაული და პანდემიამდე ხშირად სტუმრობდით კიდეც მას. საინტერესოა დღეს როგორ მიულოცავენ და რას შეასრულებენ ისინი? იცით, აი ჩვენ უკვე თითქმის ტრადიციად ქონდა, მესულიყავით პატრიარქთან და მიგველოცა დღესასწაულები, რომელიც მასთან იყო კავშირში და ამითი ძალიან ბედნიერები ვიყავით. დღეს იცით რა ვითარებაც არის, მაგრამ ბედნიერები ვართ მაინც, რომ მოგვეცა საშუალება მიულოცოთ პატრიარქს. იუბილე და მომავალი შობა ახალი წელი გვინდა უსურვოთ ჯანმრთელობა, დღესდღეობა და სულიერი სიმშვიდე. ჩვენ იმეც ვიტოვებთ, რომ დადგება დრო, რომ ჩვენ ისევ შევძლებთ მივიდეთ პატრიარქთან და პირადად მიულოცოთ, რადგან ვიცით, რომ მას ძალიან უყვარს კლასიკა. გვინდა უსურვოთ ჩვენ უსაყვარლეს პატრიარქს დღესდღეობა. და რას შეასრულებენ დღეს ბავშვები? არდიტის ამბორს, კონცერტმეისტერი მაგდა გოგოსოვა.